მოგესალმებით ყველას. გამარჯობა. ჩვენ ვაგრძელებთ სამინისტროების ჩაშლას. ამ შემთხვევაში, პირველ რიგში გეტყვით ბათუმიდან მოგესალმებით, სადაც ამჟამად ეპიცენტრია და კორონავირუსის გავრცელების და ამიტომ გვინდა ვისაუბროთ ჯანდაცვის სამინისტროზე. ჯანდაცვის სამინისტრო პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ფინანსდება ყველაზე მაღალი დაფინანსებით, ეს არის 5 მილიარდ ნახევარი ლარი ყოველწლიურად. პირველ რიგში მინდა დავიწყოთ ნიღბებით და იმ უაზრო რეგულაციებით, რომლებიც რეალურად ძალიან ბევრ ადამიანს უქმნის პრობლემას. ყველაზე მცირე ეს არის მაგალითად ტაქსები, სადაც 2 ადამიანზე მეტი არ შეიძლება და რატომაც შეიძლება სამარშრუტო ტაქსებში ჭედვა არის, გუშინ წინაც ვუყურებდი, სავსე გადატენილები არის მარშრუტკები. იგივე საკითხი არის რესტორნებზე. მაგალითად შედიხარ პირბადით და მე შეჭდები და პირბადის სიხსნით. ანუ აბსურდული თემა არის, ხო? სასაცილო თემა არის. მოკლედ, ჩვენ გვავალდებულებენ, რომ გავიკეთოთ პირბად. ეს არის მსოფლიოს, თქვათ, მოთხოვნა, მსოფლიო ჯანდაცვის სამინისტროს მოთხოვნა, მაგრამ ჩვენ ჩავუტარეთ პატარა კვლევა და გვინდა გითხრათ ოფიციალური ინფორმაცია, რეალურად გვიცავს თუ არა პირბადეები და ეს არის 2 დოკუმენტი. აი ეს დოკუმენტი არის ამერიკის FDA-ის, ანუ ჯანდაცვის სამინისტროს ფაქტიურად ოფიციალური დოკუმენტი, ამონარევი ამ დოკუმენტიდან და ეს დოკუმენტი არის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ოფიციალური ვებგვერდიდან. ესე იგი, ჩვეულებრივი ეგრეთ წოდებული ნიღაბი, რომელიც იყიდება ყველგან, სამედიცინო ნიღაბი, პირდაპირ წერიათ აქ, აი აქ, რომ არ იცავს არც ერთი ვირუსისგან. პირდაპირ წერია. და ამავე დროს აგიხსნით, რატომ არ იცავს, ამას ამყარებს თვითონ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის დოკუმენტი, სადაც წერია ეგეთი რაღაც, რომ ესე იგი, კორონავირუსის ზომა, ან კორონავირუსის ნაწილაკების ზომა არის 80-დან 220 ნანომეტრამდე. ანუ ძალიან მცირე არის. თუმცა სამედიცინო მასკა ნიღაბი ბოდიში ატარებს 14-ჯერ უფრო დიდ ნაწილაკებს. ანუ 3000 ნანომეტრამდე ნაწილაკებს ატარებს. ან ჩათვალეთ, რომ ავიღოთ თქვათ 1 მეტრიანი ხვრელი დავუშვათ და ჩვენ ვერ ვეტევით, ხო? 14-ჯერ დიდი ხვრელი აქვს, თითო ნახრეტი, ასე ვთქვათ, ამ პირბადეს. შესაბამისად, ეს ახლა გავსაჯოთ ეს რა არის ზოგადად და რატომ ხდება ეს და რატომ არ საუბრობს ამაზე არავინ, როდესაც ოფიციალური დოკუმენტაციები დევს ამ ხელა ორგანიზაციების. და ამავე დოკუმენტში წერია, რომ მხოლოდ და მხოლოდ ვირუსებისგან გვიცავს N95 ტიპის პირბადე, რომელიც 6 ჯერ იღებს, მინიმუმ 6.5 იღებს იზის ფასდაკლებით GPS-ში. ანუ ეს მე არ ვიცი ჯანდაცვის სამინისტრო როგორ მართავს სიტუაციას და როგორ უნდა დაიცვას კორონავირუსისგან თავი, როდესაც თავს ვიტყუებთ და ამ პირბადეებს გვაკეთებინებენ არაფრისთვის ფაქტიურად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის მინიმუმ არაპროფესიონალიზმი და უნდა ხო, ანუ რეალ თავს ვიტყუებთ. ასევე ხა პირბადებზე კიდე არ მინდა საუბარი, რომ ეს ნახშირორჟანგი რო გროვდება გარკვეული პროცენტი და ისევ უკან შედის, ანუ ჩვენ ჯანმრთელობას რამდენად ვნებს დამატებით, რომ გვიცავდეს, კი ბატონო, მაგრამ არ გვიცავს. შესაბამისად, უნდა მოხდეს მინიმუმ N95 პირბადეების გაიაფება სახელმწიფოს დაფინანსებით, თუმცა რეალურად უნდათ რაღაცის დაცვა და თუ ეს არ არის უბრალოდ კამპანია აგორებული წინასაარჩევნოდ და ეს არის ამ კონკრეტულ საკითხზე. მეორე თემა არის არანაკლებ მნიშვნელოვანი, ეს ვაქცინაცია. მსოფლიოში არის თქვენ იცით, რომ მთელი ევროპა არის ვაქცინაციის წინააღმდეგ 100,000-ობით აქციები მიმართება და ამას არ აქვს უმიზედოდ არ ხდება ეს, იმიტომ რომ ჩვენებიც ახლა უბრალოდ წინასაარჩევნოდ არ ამახვილებენ ყურადღებას, აპირებენ სავალდებულო ვაქცინაციის შემოღებას, არის ეგ საუბარი, ოღონდ წინასაარჩევნოდ ამას არ ადასტურებენ. რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენს დამოუკიდებლად ისინი მოგთხოვენ ვაქცინაციის გაკეთებას. რას ნიშნავს ეს? ჩვენი კვლევის თანახმად 5-დან 10 წლამდე ჭირდება ნებისმიერ ვაქცინას, რომ დაიტესტოს
და 100% ვიცოდეთ, 100% მაინც არ გვეცოდინება მათი სისუფთავე, მაგრამ 98% მაინც ვიცოდეთ, რომ ის ვაქცინა არის უნებელი. წარმოიდგინეთ, ვაქცინების ნაწილი უკვე შეკვეთილი არის, უნდათ უკვე შემოტანა ჩვენი ბიუჯეტით, ჩვენი გადასახადებით შეგროვილი თანხით, ჩვენს დაუკითხავთ, არ გვეკითხებიან ამას. ისეთი ვაქცინის, რომელიც რამოდენიმე თვე არის არსებობს, ესე იგი ვაქცინას მინიმუმ, ყველაზე მინიმუმ 3 წელი უნდა იყოს კვლევის საგანი, მინიმუმ 3 წელი. ეს არის ძალიან სწრაფი მეთოდებით რომ გააკეთოთ. და ესე იძახენ რამოდენიმე თვის ვაქცინა, მაქსიმუმ 1 წლიანი ალბათ ჩვენ შემთხვევაში როცა მოაღწევს, ის ვაქცინა ჩვენ უნდა გავიკეთოთ. ასე უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ყველა ვაქცინას აქვს უკუჩვენება. და ეს უკუჩვენება ყველაზე კარგ შემთხვევაში 0.2%-ია. ანუ ესე იგი 0.2% არის მინიმუმ 15 ჯერ დაბალი ვიდრე კორონას ინფექცირებულების რაოდენობა. ანუ 0.2% შესაძლებელი სიკვდილიანობა ვაქცინის. მაგალითად იცოდით, რომ ბავშვებს ვაქცინას რო უკეთებთ, 0.2% არის იმის ალბათობა, რომ უკუჩვენება იყოს, მაგრამ 0.002% არის იმის ალბათობა, რომ თქვენ შვილს იმ საწინააღმდეგო ვაქცინის ავადმყოფობა შეეყაროს. მე პირადად ჩემს შვილებს არც ეს არ გავუკეთე ვაქცინები, უარი თქვი ყველა ვაქცინაზე აბსოლუტურად, იმიტომ რომ სტატისტიკა ვიცოდი, ოფიციალური სტატისტიკა, მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროსი და ძალიან ჯანმრთელები არიან ბავშვები. ეს არის ვაქცინებთან დაკავშირებული ინფორმაცია. შემდეგი თემა არის ტესტირება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ტურისტული კომპანიაც, რომელიც დავხურეთ ფაქტიურად, როგორც ყველამ აბსოლუტურად. 100-ობით 1000 ადამიანი გაჩერდა ტურიზმის გამო. ჩვენი სახელმწიფო ყოველწლიურად მილიარდობით დოლარს კარგავს და ეს იმის ფონზე, როდესაც ჩვენ ვარკვევთ, რომ 2 სხვადასხვა ტესტის გაკეთებით ჩვეულებრივ შეიძლება ადამიანის შემოშვება საზღვარზე, იმიტომ რომ 100% რწმუნდები, რომ მას COVID არ აქვს. მაგალითად, ერთი არის PCR ტესტი, რომელიც 24 საათში 100%-იან შედეგს დებს და დაზღვევის კუთხით, ოღონდ PCR ტესტი გეუბნებათ 2 რაღაცას. ქონდა თუ არ ქონდა, ანუ მატარებელია თუ არა და ამჟამად თუ აქ თუ არა. ანუ თავარი, ორივეს გეუბნებათ. მაგრამ დამატებით დაზღვევისთვის სწრაფი ტესტიც მისი ცდომილება არის ხო 3% და ისიც ოფიციალურად წერია 97-დან 100%-მდე არის მისი ასე ვთქვათ სიზუსტე. ანუ ამ 2 ტესტის გაკეთებით ფაქტობრივად ჩვენ ვიცილებთ იმის ალბათობას, რომ 100%-მდე აყვავს ეს, რომ ვიღაცამ COVID-ი შემოიტანოს. ამიტომ მე ვსვავ კითხვას, პირველ რიგში ჯერ იმაზე ხო აღსაუბრა, ამაზე თქვენც რომ ქართველების დისკრიმინაცია მიდის და 2 კვირით კარანტინში აჯენენ ხალხს, სადაც 80-დან 100 დოლარამდე ღამეში ვიხდით ფულს იმ ადამიანებში, რომელიც საბოლოო ჯამში 14,400 დოლარი გამოდის 1200-დან 1400 დოლარამდე თითო ადამიანზე, როდესაც შეიძლება ანუ საზღვარზე გაკეთდეს ეს 2 ტესტი, 100 დოლარის თემაა თუ 125 დოლარის თემაა და 100% ანუ 24 საათი ჩაკეტო ადამიანი, ხოლოდ 100 ჯერ ნაკლები ხარჯი გვექნება და ხალხის ან როგორ შეიძლება ქართველს კეტავ სასტუმროში თავისავე ქვეყანაში და უცხოელი შემოყავს. ანუ ეს ხო აბსურდია და მე მინდა უფრო შორს წავიდე ამით რა. თუ ჩვენ ყავს ტურისტები, რომელიც მინიმუმ 600 დოლარს ბექპაქერები, რომელიც 500-600 დოლარს ტოვებენ მინიმუმ, ხო? ზოგი 1000-1200 დოლარს ტოვებს. არ გვიღეს ჩვენ 100 დოლარი დავხარჯოთ მათში. თან მთელი მსოფლიო ეხლა არის COVID-ის წინააღმდეგ, ხო? ანუ COVID-ის საშიშროების დაშინებული. მაგრამ ხალხი დეპრესიაში ამ გამოკეტებით და უნდათ დასვენება, ხო? ჩვენ 4-ვე სეზონი ძალიან მაგარი გვაქვს. და ჩვენ რო გაგვეცხადებინა, პირველი ქვეყანა ყოფილიყავით, გამოკვეთილი ყოველ შემთხვევაში, რომ სახელმწიფო იღებს თავის თავზე ხალხს ერთდღიან კომფორტულ PCR ტესტებს ჩაუტარებს, სასტუმროში გადაანაწილებს, მოხდება მათი 100%-ით გამორიცხვა, ასე ვთქვათ, COVID-ის და მათი შემოსვლა ქვეყანაში. წარმოიდგინეთ, ჯერ რამხელა ყურადღებას მივუყავდით მთელი მსოფლიოს მასშტაბით და როგორ უცებ აფეთქდებოდა ისევ და გადაიზრდებოდა ეს ჩვენი ტურიზმი ისევ აგუგუნდებოდა, რაც ჩვენ აუცილებლად გვჭირდება. შესაბამისად, ეს არის ფაქტები, რატომ ხდება ეს და რატომ არ მიდიან ამ მიზნით და რატო იღებენ ამხელა სესხებს, ხო? ანუ 5 მილიარდ ნახევარი ლარი აიღეს, რომელიც ჩვენი გადასახდელი ამაზე ცალკე ვისაუბრებთ. მე ეს არ მესმის, ანუ რატომ უნდა გადაიხოდო 14 ჯერ მეტი, როცა შეგიძლია რომ საზღვარზე გაუკეთო ტესტი. შემდეგი საკითხი არის ჯანდაცვის სამინისტრო კონკრეტულად, რომელიც განაგებს მაგალითად საყოველთაო დაზღვევის დაფინანსებას, რომელიც არის კოლოსალური.
მაგრამ პრობლემა არის იმაში, რომ დაზღვევა რეალურად არანაზღაურებს ყველაფერს. ანუ ეს იქნება მაგალითად კომპიუტერული ტომოგრაფია, რომელიც ხშირ შემთხვევაში გვჭირდება, ეს იქნება წამლები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში გვჭირდება, რაღაც დაბალფასიანი წამლები შედის, რაღაც კორვალორი და რაღაც ეგეთი. ანუ ფაქტია, რომ რამე ოპერაციულ დასჭირდეს პენსიონერ ადამიანს, ან ნებისმიერ სხვას ყველაფერს არ უნაზღაურებენ. იქ მიდიხარ და იძულებულს ხდიან, რომ ეხა ოპერაცია გასაკეთებელი ფაქტის წინაშე გაყენებენ რეალურად, რომ ეს კვლევები აუცილებელი ამას სახელმწიფო არ ანაზღაურებს და შესაბამისად უნდა მოიძიოს აიტაყას და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ გვაქვს რეალურად ესეთი შეთავაზება, რომ და ესეთ პროგრამაში გვაგაწერილი ეგეთ რაღაც, რომ უნდა გადავიდეს სრულებით ევროპულ დაზღვევის სისტემაზე, როგორც მაგალითად გერმანიაში არის. ანუ კომპანიები იხდიან ფულს თანამშრომლებში, ოღონდ ისეთ პაკეტში, სადაც ყველაფერი შედის. ანუ სახელმწიფოს უკვე მინიმუმ 50-60% დატვირთვის აკლდება. ამის ფონზე უმუშევარ ხალხს და პენსიონერებს უმაღლებთ პაკეტს სამჯერ და ყველაფერი შედის აბსოლუტურად. თითქმის ყველაფერი. შესაბამისად, ეს არის სწორი ნაბიჯი თან იმის ფონზე, რომ ჩვენ გვაქვს ეკონომიკური განვითარების ნაწილში გეგმა, რომ 12%-მდე დაიწვიოს ყველა გადასახადმა, ანუ ერთი გადასახადი უნდა არსებობდეს ბიზნესისთვის, გაერთიანებული და ეს უნდა იყოს 12%. ანუ ფაქტიურად სამჯერ ნაკლები იქნება საქართველოში გადასახადები. ამას როგორ რატომ და რანაირად გავაკეთებთ, ამას შემდეგ ჩართვაზე შემოგთავაზებთ, ან იმის შემდეგ ჩართვაზე, მაგრამ იდეა არის ის, რომ ბიზნესისთვის იდეალურ სიტუაციას ვქნით, რომ გადასახადები გაკლდებათ, დაგვაკლდება, თუმცა ჩვენ ჩავდეთ ჯანდაცვაში ფულს რეალურად, რომ ხალხი გაჯანსაღდეს და ხალხმა ფული არ დახარჯოს 10.000 ლარი ჯანმრთელობაზე. ეს იყო ჩვენი ჩართვა ბათუმიდან. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ყველანი დავფიქრდებით იმ დიდ ტყუილზე, რაც ტრიალებს, თუნდაც ნიღბებთან დაკავშირებით, რომლებიც არ გვიცავს, თუნდაც ვაქცინებთან დაკავშირებით, რომლებიც ფაქტიურად დაუტესტავი არის და ჩვენ მილიონობით ადამიანს აპირებენ ამის დატესტვას პირდაპირ გაგებით და ასევე ჯანდაცვის თემაზე, რომლებიც უბრალოდ საყოველთაო ნამდვილად არ არის. ხო, ეს არის ფაქტიურად ნახევრად გაკეთებული საქმე და არც არავის არ აქვს მოტივაცია რაიმე შეცვალოს. აი ეს არის ჩვენი დღევანდელი რეალობა ჯანდაცვის სამინისტროში, რომელიც ფინანსდება ყველაზე მაღალი დაფინანსებით 5 მილიარდ ნახევარი ლარით. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე, შემდეგ ჩართვამდე.